აი დაახლობით მულტფილმის იმ პერსონაჟებში ადარა მიშასო შენია შინიაო და შენ მიშასიო ივანიშვილს მიშას ჩამოსვლის ეშინია მიშას ამისშიშით არ ჩამოსვლის ეშინია ეს ხო არ შეიძლება მუდმივად იყოს ჩვენი ცხოვრების ნაწილი წინ უნდა წავიდეთ უკვე დამთავრდა ეს ყველაფერი ბავშვები ხო არა ვართ მართლა ასე მხდალი არის ქართველიერი რომ თემურლენგის და იმის არ შეშინებია თქო სააკაშვილზეა ლაპარაკი